საღამომ შედომისა ახმეტა. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა არაჩოულებრივ გოგონებს. ანსამბლს იმპრესიას ეკვი შტურმი აპლოდისმენტები მათ. მოგესალმებით ძვირფასო ახმეტელებო, დადგა დღევანდელი დღეც, რომელსაც ამდენი ხანი ველოდით. ძალიან მნიშვნელოვანი დღე დადგა ნამდვილად ჩვენ. და შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ ახალი თაობის ფინალი დაიწყო. და ტრადიციული შეკითხვა იქამდე, სანამ ლედი ჩვენ სპონსორებს გაგვაცნობს, ვის გულ შემატკივრობს დარბაზი? დღეს გამარჯვებული გაიმეორა და მისი სახელია? ძალიან კარგი. ახლა კი ლედი გთხოვ სპონსორები შეგვახსენე. მე შეგახსენეთ ჩვენი პროექტის სპონსორებს. ესენი არიან ტექნიკის აქსესუარების მაღაზია Accessor Space, სუპერმარკეტების ქსელი ორი ნაბიჯი, კომპანია ორიფლეიმის ახმეტის ოფისი, სუპერმარკეტი დონე, აპლოდისმენტების ხმაც არ მესმის, და ასევე ახმეტის მუნიციპალიტეტის კულტურის სახლი და ახმეტის მუნიციპალიტეტის მერია. მე კი შეგახსენებთ პრიზებს, რა თქმა უნდა გასულ კონკურსანტებს და ასევე მეორე და მესამე ადგილზე გასულ კონკურსანტებს ჩვენი სპონსორები გადაცემენ პრიზებს, თუმცა გამარჯვებული დაჯილდოვდება ახმეტის მუნიციპალიტეტის მერიისგან სიმღერით, რომელიც ჩაიწერება სპეციალურად მისთვის და რომლის პრემიერაც იქნება იმედის ეთერში გადაცემაში სხვა რაკურსი. ასევე პროექტის გენერალური პროდიუსერის გადაწყვეტილებით გამარჯვებული მის მენტორთან ერთად მიემგზავრება პრაღაში Maroon 5-ის კონცერტზე და ვინ მიდის პრაღაში? ძალიან კარგი. და იმისათვის, რომ უფრო მიუახლოვდეთ იმ თამბეჭდავ მომენტს, როდესაც გავიგებთ ვინ იქნება გამარჯვებული, ამისთვის უნდა შევეგებოთ მხურვალე აპლოდისმენტებით ჩვენს ჟიურის. მივესალმოთ ქაბატონს, რომელიც არის პოეტი, კომპოზიტორი, მწერალთა კავშირის წევრი, ღირსების ორდენის კავალერი ლეილა ლეგაშვილი. შევეგებოთ ხურვალე აპლოდისმენტებით. მაშასე, მხოლოდ ქართულის ნახევარფინალისტი, უმაგრესი მომღერალი ოთო კვალიაშვილი. მოვიხმოს სცენაზე უმშვენიერესი ქაბატონი, მომღერალი ყველასათვის საყვარელი თამარ ალადაშვილი. ხურვალე აპლოდისმენტებით შევეგებოთ პროექტის გენერალური პროდიუსერი და უმაგრესი მომღერალი მალხაზ მელქუაშვილი. ახლა კი მინდა შევეგებოთ სახიობი, შოუმენი და ძალიან ცნობილი ტელეწამყვანი გია ჯაჯანიძე. გია ჯაჯანიძე, თელავის სამუსიკო სკოლის ხელმძღვანელი, ძალიან მაგარი მუსიკოსი, ქალბატონი ლელა ონიანი.
ახლა კი დროა მოვიწვიოთ ურ სიმპათიურესი მომღერალი. ხოლოდ ქართულის ფინალისტი ალექსანდრე მრევაშვილი. კიდევ ერთხელ ხურვალი აპლოდისმენტები ჩვენს ჟიურის. ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო ჟიურის წევრებო. ტრადიციულად დავიწყებ თქვენი ასე ვთქვათ მოლოდინებით. მახო, ასევე ტრადიციულად შენით დავიწყებ. დღეს ფინალია. გული რო გვიფანს ქალებს ისეთი დღეა და რა მოლოდინები გაქვს დღეს? მოკლედ მოგესალმებით და ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოგიხადოთ ხარვეზების გამო გვიან დაწყებისთვის. დიდი მადლობა მინდა მოუხადო ჩვენს სტუმრებს გუბერნიიდან, ჩვენი მუნიციპალიტეტის მერიიდან. აპლოდისმენტები თუ შეიძლება ამ ძვირფას ადამიანებს. დიდი მადლობა ჩვენს ჟიურის წევრებს. ვფიქრობ, რომ ძალიან ძალიან ისე მუსიკალურად და ხელოვნებასთან დაკავშირებულია ყველა ადამიანი, ვინც დღეს ჟიურში ზის და მიხარია, რომ ფინალში ესეთი შემადგენლობა ყოფს. უღრმესი მადლობა ყველას. მოლოდინები, არ ვიცი, ძალიან ნერვიულობ რა. ნახოთ. დიდი მადლობა, ბატონო გია. თუ შეიძლება თქვენ გახსენით, ასე ვთქვათ, ახალი თაობა და ფინალზეც თქვენ ხართ მოწვეული. დიდი მადლობა ამისთვის. ძალიან მიხარია, ვარ გულშემატკივარი. თქვი წინა გამოსვლაზე და ეხლაც ვადასტურებ და ვამბობ და ალბათ გაგეხარდებათ, რომ დღევანდელი გამარჯვებული იქნება სხვა რაკურსის სტუმარი და წარადგენს ახმეტას. ძალიან მიხარია და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ კიდევ თქვენთანა ვარ. დიდი მადლობა. ასევე ძალიან დიდი მადლობა ძალიან ძალიან აქტიურ დარბაზს და გია ჯაჯაძის შოუში სტუმრად მიდის ვინ? სახელი ვერ გავიგე. ძალიან კარგი, სულ სამი სახელი გავიგე და დარწმუნებული ვარ, რომ ერთ-ერთ მათგანს ძალიან მალე დაინახავთ, იმიტომ რომ უნდა გადავიდეთ ორი ფლეიმის ოთახში ლედისთან. კახა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ ორი ფლეიმის ოთახიდან, რომელიც იყო ახმეტის ოფისში. ემზადება თქვენთან შესახვედრად ამაზესი და უნიჭიერესი გოგონა ლიკა ახალბედაშვილი. ჩვენ შევახსენებთ ასევე ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენი პროექტი მდგომარეობა გადის ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერში. ძალიან დიდ წარმატებას უსურვებ ასევე ლიკას. მინდა ერთი ორი სიტყვით მის მენტორს კითხო ყველაფრის შესახებ, საერთოდ როგორ მოვიდნენ დღემდე აქამდე. მოგესალმებით ყველას, ძალიან ვღელავ იმიტომაც, რომ ვიმყოფები ორი ფლეიმის ოთახში. ძალიან საპასუხისმგებლო ყოფილა აქ ყოფნა, მირჩევნია რომ ვიყო მათ თქვენ ადგილას, იმიტომ რომ შურს თქვენი, რადგან თქვენ უნდა მოусმინოთ უნიჭიერეს ლიკა ახალბედაშვილს. შეხვდით მას, წარმატებები. გთხოვთ შეეგებათ, ლიკა სჭირდება განსაკუთრებული გამხდარი, რადგან ის არის პირველი ასე რომ ეგებეთ ლიკა ახალბედაშვილი ალვანის ათხართ. ამ პროექტმა მრავალი ნიჭიერი ახალგაზრდა გამოავლინა.
პროექტი წარმოდგენილი მოძიდა ჩვენს მოლის დევლოპმენტის მოსავლე. ვიკა ახალგაზრდაშვილი, რომელიც ამჟამად ფინანსშია გადასული, თენის სკოლა შემოგვიმოწოდა ვიკას. მე მინდა თვითონ ფინალის უსურო წარმატებები. მაგრამ რა თქმა უნდა, ვიკა ახალგაზრდაშვილი ჩვენი ფავორიტია. თენის სკოლა მოსავლეები, ახალგაზრდები, მშობლები, მასწავლებლები, უროხოვალეთ შემოგვიმოწოდეთ ვიკას და იმედი გვაქვს რომ ანიკა გაიმარჯვებს ამ კონკურსში. მე მინდა წარმატება უსურვოთ ამ პროექტს. პროექტი იმედია გაგრძელდება მომავალშიც და მრავალ იჭირ ახალგაზრდას გამოავლეს. მოგესალმებით ახლა უკვე ქვემორის საჯარო სკოლიდან. დაახდნენ ბავშვები, ძალიან ბედნიერი ვარ. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მათ გვერდში დგომისთვის. ფინალამდე მომიყვანეს უკვე. და ძალიან მიხარია რომ ამ სკოლაში გამიზარდე და აქ ვსწავლო. ასევე დიდი მადლობა მინდა მოუხადო ჩემს დამიგებელს, სკოლის დირექტორს იური მელაშვილს და მოკლედ მიხარია ძალიან და მადლობა მათ. ლიკა არის ჩემი კლასის მოსწავლე, მე ვარ მისი დამრიგებელი. ლიკა თავიდანვე გამოირჩეოდა კარგი მუსიკალური მონაცემებით. სწავლაში ძალიან კარგია და ყოველთვის ცდილობს დაამტკიცოს თავისი ნიჭიერება. ეს გამოიხატა ახალთაობაშიც, გადავიდა ფინანსში. უდგას მთლიანი სკოლა გვერდით, დირექტორი, მასწავლებლები, მანდატურები და იმედია ფინანსში გაიმარჯვოს. ლიკა ახალბედაშვილი.
ურთულესი სიმღერა და ლიკასგან ძალიან ვართ მიჩვეული რთულ სიმღერების ასეთ არაჩვეულებრივ შესრულებას. მაყურებლის ოვაციები გავიგეთ ახლა ველოდებით ჟიურის ქულებს. პატივცემულო ჟიური გისმენთ. ხმარ მეყოფა! 10 10 10 10 10 და 9. ძალიან დიდი მადლობა. დღეს დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი ხმა დაიკარგება. შევიძენთ ფინალისტს, მაგრამ მე გამარჯვებულს, მაგრამ მე დავკარგავ ხმას. თამარ, შენით დავიწყებ, თუ შეიძლება. როგორ შეაფასებდი ლიკას გამოსვლას? ლიკა გილოცავ დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ მე სულ რაღაც ორი კონცერტის წინ ვიყავი თქვენთან და ძალიან დიდი გოგო ხარ გაზრდილი ვოკალურად. ოჩა, მადლობა, წარმატებები. დიდი მადლობა, ოთო. თუ შეიძლება. მოგესალმებით. აი ძალიან მაგარი შესრულება იყო, უმაგრესი კომპოზიტორი მარიკა გვალიაშვილის სიმღერა ღირსეულა შეასრულა დღეს და აი მართლაც ერთი წამით არ დავფიქრებულვარ 9 და მეწერა 4, აი თავიდანვე მეგონა რომ 10-იანზე შეასრულებდი და შენე შეძელი წარმატებებს გისურვებ, მაგარი გოგო ხარ ძალიან. დიდი მადლობა, ქალბატონო ლელა. თქვენ მოგისმენთ. მოგესალმებით ყველას. საერთოდ რთულია, პირველად ვარ ამ ლაივზე და სასტარტო კონკურსანტი შეაფასო 10 ქულით, იმიტომ რომ 10 ქულა ძალიან პრეტენზიული ქულა, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ მომეწონა ლიკა, ძალიან მუსიკალური გოგონაა. უბრალოდ ვისურვებდი, რომ როდესაც თანხლების ფონოგრამა მიდის და განსაკუთრებით დასაწყისში დაბალ რეგისტრში, როდესაც მღერის კონკურსანტი, უბრალოდ ვერისმინებოდა კარგად. ცოტა დაბალ ბგერებს მიაქციოს ყურადღება, მაგრამ ძალიან მუსიკალურია და ვფიქრობ მას მომავალი აქვს. გილოცავ. ძალიან დიდი მადლობა. ზანზარებს დარბაზი, იმიტომ რომ სცენიდან ვაცილებთ. ლიკა ახალბედაშვილი. საოცარი გოგო, საოცარი შესრულებით და გადავდივარ სილამაზეების ოთახში ლედისთან. ლედი, დრო არის შევეგებოთ ანი მერაბიშვილს, რომელიც არის ძალიან მაგარი გოგონა და თავის მენტორთან ერთად გთხოვთ ერთი ორი სიტყვით. მოგესალმებით ჩვენო გულშემატკივრებო. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენ გვერდით და დიდი მადლობა გავაკეთებთ იმისათვის, რომ კარგად წარდგეთ თქვენს წინაშე და ყველაფერს გავაკეთებთ გამარჯვებისთვის. ჩვენ გავიმარჯვებთ. შევეგებოთ ანის პირველი სკოლა! ასე უთხრებით მის დირექტორს, ხალხო ნანას, ასევე მის კლასის დამხმარეს.
იწოდებენ ანის ანის საკონკურსო ხმის მისაცემს და ასევე იძენენ ანის სახელზე ბილეთებს და ბატებენ გულებს. დიდი მადლობა ყველას ამისათვის. მე ვარ ანის კლასის ხელმძღვანელი, წელს ანი დაამთავრა მეთორმეტე კლასი. უნიჭიერესი, უსაყვარლესია ანი. ჩვენ ჯერა და დარწმუნებულები ვართ ანი მინდა ახლა ამაყივარ ნამდვილად, რომ ჩვენზე ბევრი დიდი რაიონია, მაგრამ ასეთი პროექტები არ აქვს და გავაცებულები წერენ, ეს ნახდება ახმეტაში. ჯერა ამ კონკურსში ღირსეული გაიმარჯვეს. მე ანის ვიცნობ ძალიან კარგად, ის ჩემი კლასის საუკეთესო მოსწავლესი მოსწავლეა და მჯერა ანის წარმატებების და ანის გამარჯვების. გულსურვებ ანის წარმატებას და ახმეტას კიდევ მრავალი ასეთი პროექტის განხორციელებას. მოსავლებს პროშეთ დიდი მადლობა ასეთი მხარდაჭერისთვის. პრინციპში ამაზე კარგად, ალბათ ვერცერთი სკოლა ვერ დახვდებოდა თავის ბავშვს და მადლობა ყველას ბავშვებო და მასწავლებლებო თუნდაც. ამაზე მადლობა გადაუხადო ანის მენტორს ამ უდიდესი შრომისათვის. ანი ჩვენს კლასში გაიზარდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ პროექტმა ერთი ორად გაზარდა ეს ბავშვი. მადლობა ქალბატონ ნანას და მადლობა მთელ შემოქმედებით გუნდს ბატონ მალხაზის მეთაურობით, იმიტომ რომ ახმეტის ისტორიაში ეს არის პირველი პროექტი და ეს დიდი აღშლაგით მიმდინარეობს. იმედია გაგრძელება შემდეგშიც და ახმეტენ ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნებათ თავისი ნიჭი და უნარები გამოაქვეყნონ. მადლობა კიდევ ერთხელ. ანი მერაბიშვილი. Thank you.
Bravo, Ani Merabishvili! Urtulesi simghera, ert-erti qvelaze rtuli simghera, zogadat shesasrulebla, imitoro udidesi momghrelebi asrulebena mas da velodebit jiuris kulebs. Mashase. Jiuris kulebi. Ati, tsra, tsra, ati, tsra, rva, darva. Didi matloba. Kalbatono Leila. Tkveni tavi tsqebt tu sheizleba. Ეს სიმღერა ნამდვილად რთულია, ძალიან მოსაფერებელია. Მე გავითვალისწინე ის, რომ მას მიკროფონი შორს ეჭირა. აი თვითონვე უნდა იგრძნოს, როცა მიკროფონში მღერი, ახლა შენ რაღაც მომენტი ახლო დაიჭირე მიკროფონი და უფრო კარგად მოვიდა, ხმა? ძალიან ხავერდოვანი, ძალიან ლამაზი და გავითვალისწინე ეს ხარვეზი და მე მაინც დაგიწერე ათიანი გილოცავ. დიდი მადლობა, თამარ, თუ შეიძლება გისმენთ? ანი, მე ძალიან კარგად ვიცი, რომ ძალიან კარგი გოგო ხარ. ცხრა იმიტომ, რომ აი ამ სიმღერას ველოდებოდი უფრო თბილად რომ მოიტანდი ჩვენამდე. თვითონ შეიძლება და არ გამოვრიცხავ იმას, რომ ფონოგრამა იყო მაღალ ხმაზე, ალბათ ტექნიკური ხარვეზით შეიძლება შენარგესმოდა, თუმცა რაღაცნაირად ცოტა ხელოვნური მომეჩვენა შენი ემოცია. მე ველოდებოდი უფრო მშვიდ ნამღერს. მადლობა, მახო. რაღაცის თქმა გინდა როგორც? კონდა სულ გავიგეთ, რომ არა გვაქვს ისეთი აპარატურა, რომელიც აი ესე გვეჭირება და მაშინ გავიგებთ და ანი მე გითხარით ყველას რეპეტიციაზე, რომ მიკროფონები უნდა გეჭიროთ ახლო, თუ ისმის ცუდად, აქედან გაგისწორებთ. აქედან ჯობია გაგისწორონ, შენ კონდე შენ თავზე დარეგულირებული. ასე რომ არის მოდა ნახევარზე მეტი სიტყვები. როცა ახლო მიქონდა, აგერ სწორად აღნიშნეს, როდესაც მიქონდა ახლოს მიკროფონი, შენივრად მოდიოდა ნამღერი. დიდი ბოდი, შენ გვეუბნები რომ არ მესმოდაო, მაგრამ არა, რომ არ გესმის, პირიქით უნდა ქნა, ესე არა. დიდი მადლობა ჟიურის, ახლა ყველაზე მეტად ჭირდება ანის გამხნევება. ჯერ კიდევ სანამ დროა გადადით ლინკზე და აუცილებლად მიეცით ხმა ანი მერაბიშვილს იმისთვის, რომ დღეს ის გახდეს გამარჯვებული და გავაცილოთ სცენიდან ანი მერაბიშვილი. დიდი მადლობა, ახლა კი გადავდივართ სილამაზეების ოთახში ლამაზ-ლამაზებთან. ლედისთან და მესამე ფინალისტი წარსდგება თქვენს წინაშე. კახა, ახლა კი დრო არის ჩვენი პროექტის არის განსაკუთრებულად საყვარელი და შრომისუნარიანი, ძალიან გემრიელი ბიჭუნა არის გიორგი ხაშმელაშვილი. მე მინდა კიდევ ერთხელ ვთხოვ ნანას მის შესახებ გვითხრა ზოგიერთი კითხვა. კიდევ და კიდევ დიდი მადლობა ჩვენს გულშემატკივარს. მინდა რომ აი ყველანაირად გასიამოვნოთ ახლა ჩვენი სიმღერით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჟიურსაც ნამდვილად მოუხიბლავთ, იმიტომ რომ გიორგი მართლა მაგრად ღერის და ძალიან მაგარი ბიჭი გყავს. აბა გიორგის უსურებ ახლა წარმატებებს და იმედია მასახელებს. ვეგებებით გიორგის მეორე სკოლა! Thank you.
გიორგი ხაშმელაშვილი. Sul shi jru ateli vildi,
გიორგი ხაშველაშვილი და სტანდარტულად ნახევარი დარბაზი ფეხზე დგას. ველოდებით ჟიურის ქულებს ამ პლაკატებში თუ გავარჩევთ მათ და ვეცდები რომ მაქსიმალურად გავარჩიოთ. ველოდებით გიორგის შეფასებას მაშასე. პატიცემულო ჟიური ქულებს ხოთ? ცხრა. ცხრა, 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 ათი, ცხრა და ცხრა. დიდი მადლობა. ალექსანდრე, შენით დავიწყე თუ შეიძლება. მოგესალმებით. რაც შეეხება ქულებს, ბევრი მეუბნება ეხლა რომ ცხრა დაწერე, რვა დაწერე, ათი დაწერე, მაგრამ მე ჩემი აზრი გამაჩნია ძალიან დიდი ტექნიკური ხარვეზია და ვითვალისწინებ და შესაბამისად მაგითი წერ მე დღეს ქულებს და მართალია ეხა ზართულია 12 წლის ბავშვისთვის გამოვიდეს და თუ არ უწყობს ხელს მიკროფონის ხმა, დინამიკის ხმა იმღეროს კარგად და მოთხოვოთ მას რომ იმღეროს 10 ქულაზე რა. ამიტომ მე დღეს ვიქნები ობიექტური და რეალისტი, რეალურად შევხედავ სიტუაციას და შესაბამისად დავწერ ქულებსაც. მადლობა. დიდი მადლობა. ბატონო გია, თუ შეიძლება? იცით რა შეა საქმე? ძალიან რთულია. რთულია მოზარდი, რომელიც აი ყველამ ვიცით რომ ამ ასაკში არსებობს გარდატეხის ასაკი და ყოველთვის ძალიან რთულია სიმღერა. თავად მართლა ფეხზე უნდა წამოვდგე იმისთვის რომ სადაც ყოფილვარ ყველგან ყვები ახმეტის ამბავს რომ თქვენთან ტარდება უნიკალური კონკურსი და მე ვფიქრობ რომ ბატონო მალხა ძალიან დიდი მადლობა ამისთვის ახმეტის მუნიციპალიტეტს და
ყველა იმ ადამიანს, ვინც აქ დარბაშია, იმიტომ რომ დღეს არის ზეიმი და თქვენ ხართ პირველები საქართველოში, რომლებიც ატარებს ასეთ კონკურს. დიდი მადლობა მინდა გიორგის გადაუხადო, ღელავდა, მე მომეწონა და ერთი რამე მინდა გითხრათ, არაფრით არ შემიძლია და უფლებას არ მივცემ ჩემ თავს, რომ არ თქვა, დარბაში იმყოფება ქალბატონი ნანა ცინცაძე. ქალბატონო ნანა, თქვენ გეკუთვნით ძალიან ბევრი სიმღერის ტექსტი. უღრმესი მადლობა, რომ დღეს თქვენ აქ იმყოფებით და არ მქონდა უფლება, რომ არ მოგსალმებოდით. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო ლელა, თუ შეიძლება გისმენთ. აქ იყო საუბარი იმაზე, რომ ნამდვილად ამ აპარატურასთან მუშაობა რთულია და ცოტა ბალანსის პრობლემებიც არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ყველა კონკურსანტი არის ერთნაირ პირობებში. ამიტომ ყველაფერს უნდა ვაბრალებთ აპარატურას, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველანი ვართ ერთ განზომილებაში. რაც შეეხება გიორგის, მე ვფიქრობ, რომ თავისი ასაკის მიუხედავად ძალიან არტისტულია და აქვს რაღაცა შარმი, რაც მოსწონს ძალიან მაყურებელს. ამ ასაკში ასე აიყოლიო დარბაზი არ არის ადვილი, ასე რომ გილოცავ ჩემო კარგო და წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა და ინგრეს დარბაზი სცენიდან გავაცილოთ გიორგი ხაშმელაშვილი. ძალიან დიდი მადლობა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირველი საკონკურსო მინიტური დღესდღეობით დასრულებულია. ჩვენ კიდევ მოვისმენთ ფინალისტების მიერ შესრულებულ თითო სიმღერას, თუმცა იქამდე მხურვალე აპლოდისმენტებით გვინდა ჩვენ ყველას რომ შევეგებოთ ახალი თაობას, კონკურსანტებს, სხვებს, ვინც იყვნენ ჩვენთან და ძალიან ძალიან ბევრი კარგი ნომერი გვაჩუქეს. და ახლა სცენაზე მინდა მოვიწვიო ახალი თაობის კონკურსანტი ნანუკა პაპუაშვილი. აპლოდისმენტები მეორე სკოლას ათხართ.
Браво, Нанука Папуашвили, аплодисментები. Ძალიან დიდი მადლობა Нанука არაჩოლებრივი შესრულებისთვის. Ახლა კი მივესალმოთ Нино Мезрушвили წარდგება თქვენს წინაშე.
ორგანული შესრულება, არ ვიცი. ფილმშიც კი დივა პლავა ლაგუნაზე რობოტი მღერ, ისე ზუსტად ვიცი და ნინო მეძრიშვილმა ეს ყველაფერი ცოცხლად შეძლო. მინდოდა მეთქვა ჟიურის ქულებს ველოდები თქო, მაგრამ სცენიდან უნდა გავაცილო ნინო მეძრიშვილი. დიდი მადლობა ნინო. ახლა კი კიდევ ერთი ახალი თაობის კიდევ ერთი კონკურსანტი წარსდგება თქვენს წინაშე და ეს არის სოფია დეკანოზიშვილი. შევეგებოთ სოფია დეკანოზიშვილი. Cause
Sofia Dekanozishvili, didi madloba Sofia konkursi monatsileobistvis da dges ase galamazebistvis chveni finaluri turis. Akhla ki shevegebot Khatia Shashieshvili tsartgeba tkvens tsinashe. Pirveli skola. Შეშიაშვილი, დიდი მადლობა ხატია. თან საკმაოდ სიმბოლური ტექსტიც იყო, იმიტომ რომ ყველა მათგანი ნამდვილად ჩემპიონია, რადგან ისინი უკვე იყვნენ ახალი თაობის კონკურსანტები. ახლა კი მინდა სცენაზე მოვიწვიო ახალი თაობის ნახევარფინალისტი, გვანცა მერაბიშვილი. Ворули ми
Гванца Мерабишвили, ჩვენი პროექტის ნახევარფინალისტი. Დიდი მადლობა Гванца, გავაცილოთ სცენიდან Гванца Мерабишвили. Да, сценаზე მოვიხმოთ კიდევ ერთი კონკურსანტი ახალი თაობიდან, დიანა ცისკარიშვილი. Чаркуянис репертуаридан და ახლა კი კлау მინდა გაგვალამაზოს ერთ-ერთმა არაჩვეულებრივმა ანსამბლმა ახმეტაში სცენაზე მინდა მოვიწიო ანსამბლ იმპრესიას გოგონები რომლებიც შეგვისრულებენ ცეკვას მოდერნი ماشასე გოგოებო გიყურებთ და შეგვიძლია რომ უკვე დავიწყოთ I only wanted to have fun Learning to fly, learning to run Let my heart decide the way When I was young Deep down I must have always known That this would be inevitable Turn my
my stripes I'd have to pay, bare my soul. ძალიან ძალიან დიდი მადლობა გოგონებს. ახლა კი ჩვენი შესვენებული დარბაზი ისე უნდა ავაზანზაროთ, რადგან გადავდივართ ორი ფლეიმის ოთახში და ლედისგან გავიგებ თუ ვინ არის შემდეგი კონკურსანტი. ლედი, ლიკა ახალბედაშვილია ჩვენი კონკურსანტი როგორც ჩანს. Ladies, ma samtsukharo da argvesmis, magram iseti lamazebi arian, ro khmis amogebats ki archirdebat am aracheulebriv gogoebs. Velodebit Lika Akhalbedashvilis. Шегебет Лика Ахалбедашвили. Thank you.
სოფლიოს ერთ-ერთი გენიოსის ვიტნი ჰიუსტონის რეპერტუარიდან, რომლის შესრულებაც ცოცხლად 12 წლის ბავშვისთვის არ ჯდება არანაირი ფიზიკის პარამეტრებში. დაველოდებით ჟიურის ქულებს. მაშასე. 10 10 10 10 10 და 10. ბრავო, არ ვიცი, ხმა აღარ მყოფდის და გადავდივარ თამარ ალადაშვილთან. Тамар Гисмент, საოცარი შესრულება, ემოციების ქვეშ ვარ ჯერ კიდევ. მეც ძალიან მიხარია, რომ ლიკამ მოლოდინები გაამართლა. ძალიან მინდა, ძალიან დიდხანს იდგეს სცენაზე ლიკა. ბრავო, დღეს ძალიან ბევრი დიმუშავია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ლეილა. ამ გოგონამ იცის მიკროფონთან მუშაობა.
ნამდვილად ზუსტად იყენებს თავის შესაძლებლობებს და ძალიან კარგად ურთიერთობს მიკროფონთან. მან მაქსიმუმი აჩვენა. ოჩა. დიდი მადლობა ბატონო გია. აქტოვანებული ვარ. მე აი არ შემიძლია გამოვთქვა ის ემოცია, რაც ახლა მე მაქვს. ძალიან კარგი გოგოა და მე მინდა რომ ის იდგეს სცენაზე და მე წავიდეს დის სცენაზე. დიდი მადლობა! და ინგრეს დარბაზის სცენიდან გავაცილოთ ლიკა ახალბედაშვილი! საოცარი ადამიანი, საოცარი შესრულებით და გადავდივართ ორიფლეიმის ოთახში ლედისთან. ანი მერაბიჩვილის გამოსვლის დრო არის. გთხოვთ შეეგებოთ, ანი სჭირდება ძალიან დიდი მხარდაჭერა. მოდის ანი თქვენთან. ბაშასე ანის გულშემატკივრები! პირველი სკოლა! ჩვენი სპონსორები უახლოდან და ასევე თქვენთვისაც გავგეცნო ის პროდუქტი, რაც შეგიძლიათ შეიძლება ჩვენ სპონსორებთან. შემოვედით ექსესორის Space მაღაზიაში, სადაც გვასპონსორობს გიორგი მამუჩარაშვილი. მადლობა გიორგი თანამშრომლობისთვის, სპონსორობისთვის. პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ძალიან მომეწონა და გამიმართა ის, რომ ბრენდების მრავალფეროვანი არჩევანია და ჩემი აზრით მომხარებელი თავარი ხარისხი თამამად შეუძლია, რომ ახმედი არ გავიდეს, მომზადდეს ექსესორის სპექტში და შეიძინოს. გიორგი, უფრო დეტალურად რომ გითხრათ, ძირითადად რა ბრენდებით არის თქვენი პროდუქტი დატვირთული და რომელ ბრენდებს თავაზობთ მომხარებელს? ძირითადად აქსესუარებში წამყვანი ბრენდები გვაქვს ბასეუსი და ო, რომელიც ამ გამოირჩევა მაღალი ხარისხით, რაც თავარი არის თანამედროვე პროდუქცია. არ ჩანს, მაგრამ ხოტყოს ძირითადი მოდელები გვაქვს უფრო ქავერების მხრივ, რადგან თანამედროვე პრინტებით არის შესრულებული და ბასეუს უკვე რაც შეეხება, ბასეუსი გვხვდება როგორც ვაილეს დამტვენები, უკაბელო ხურსასმენები და ასევე რა ვიცი, პროცესის დინამიკები იქნება ეს თუ უბრალოდ დამტვენი და აიღოს. ეს ძალიან კარგი რაღაცა, იმიტომ რომ შეგვიძლია გქონდეს მაგიდაზე, დავდეთ ტელეფონი და ჩვეულებრივ ავტომატურად დაიწყებს სატენოს და რაც ერთ-ერთი მთავარი შემთხვევაც არის ხოლმე სატენის თავთან კაბელის პრობლემა, რომელიც ხშირად მარცხდება ამ პრობლემას, დან მარტივად მოსაგვარებელი ამბავია და ერთი რამაც შემი ყურადღება მიიქცია, არის ასე ვთქვათ დისტანციური სათამაშო პუნქტი, რომელიც ალბათ ძირითადად კონტინგენტს, რომელსაც ახალი თაობა უყურებს, დაინტერესებს. ამაზე რომ გიხმობდეთ ახალგაზრდებს, ესეთი ნივთები უფრო მეტად დაინტერესებს. ეს ეგონი არ ვიცი, ამდენ მართალია დისტანციური თამაში ძალიან პოპულარულია დღეს ახალგაზრდებს. ეს რაც არის პოპულარული თამაში, ეს არის აქტიმობილი, რომელიც ხოლმე თამაშებს. Да, ძირითადად ეს კონტროლერი გამოიყენება კავჩისთვის, რომელსაც აქვს power bank-ი, ანუ ტელეფონი რომელიც აქვს მალე, აქვს გადრილების სისტემა, ტელეფონი რომელიც გაცხრდეს და პლუს უკვე დამატებითი ბილეთების საშუალება შეიძლება რომ უფრო მარტივად ითამაშოს და გამოიყენოს თამაში მოხარებით. ან ტელეფონი თან ელექტროენერგიაზეა შეერთებული, თან თამაშობ, თან გრილდება და ყველაფერს ერთად აკეთებს. საკმაოდ მოსახერხებელი რაიმე არის, ასევე თამაშებს რაც შეეხება ახალგაზრდებს. საქართველოში პირველად ჩვენ თავისით შევწვევით, რომ მხოლოდ ჩვენ გვაქვს აღნიშნული არ მოწყობილობები, ეს არის ვირტუალური რეალობის ჯოისტიკი ტოპი. და 360 გრადუსით შეუძლია ითამაშოს ადამიანს, თამაშებს, სხვადასხვა გრაფიკის ამდე თამაშებს. საკუთარი ტელეფონი თავსდება უკვე თამაშების მოდელში. ვინაიდან და რადგანაც ამ ძირითადად პროდუქცია ჩამოდის სხვადასხვა ფერმებიდან, როგორიც არის ამერიკა და იაპონია, გვაქვს საკმაოდ განსხვავებული და დახვეწილი პროდუქცია. მაგალითად, გუშინ მივიღეთ რომელიც
ტატარის გამოსახულებით ტატარო ალბათ. ეს არის უკვე ოფისში, როდესაც ამ ზედმეტი რაღაც მაგუღარის გარეშე შეგიძლიათ ესე ფინდი ან შეესეთი ცოცხალი და რაღაც უფრო მეტად არომატული ანუ ეს ჩიკას აცხელებს? ეს პროცესი დინამიკა. პროცესი დინამიკა ჩემ გამოჩენილ ვარიანტებში ეს დინამიკა რომელიც გამოიჩენა უფრო სუფთა ჟღერადობით ვიდრე სხვა დანარჩენი დინამიკა და ეხლა მოგვიგებთ ამერიკული ტრენდის სეალოდის პროცესი დინამიკა როგორც რეალურად საკმაოდ განსხვავებული და გამოჩენილ ძველი მახასიათებლები აქვს. არის სამარა და აქვს 3D მაიკროიანგული სისტემა. საუნდ მოწყობილობა და როგორც ვაგვიდები ეწეგანაც აღნიშნეთ კიდევ გიგავთქვა რომ ხარისხი არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთ დამახასიათებელი რაც დავინახე მაღაზიისთვის საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანია დაწყებული იგივე დინამიკებიდან ბლუტუთ დინამიკებიდან ტელეფონის ჩასადები кейსები USB კაბელები და ძალიან ძალიან ბევრი რა ასე როგორც კი ტექნიკის აქსესუარი დაგჭირდება შეგიძლიათ ძალიან თამამად გაბედულად მოუძადეთ აქსესორის ფეცი ანი მერაბიშვილი. I am too risky.
feel like around my blood. Tell me this where I give it up. კაცი სიმღერა ასე შეასრულოს გოგომ ნამდვილად საოცრება და ველოდების ჯიურის ქულებს რა თქმა უნდა 10 10 10 10 9 და 10. ბრავო! საოცარი შესრულება ემოციებს კიდევ ვერ მალავდა დღეს თუ ცოცხალი გავედი აქედან ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები თქვენი კონკურსანტებო იმიტომ რომ საოცრები ხართ ყველანი და გადავდივარ ოთოსთან. ოთო, შემომეშველე, თორე ხმა აღარ მაქვს. პირველ სიმღერასთან შედარებით აი რადიკალურად განსხვავებული და რადიკალურად მაღალ დონეზე შესრულებული სიმღერა იყო. მე ერთი რაღაცა მინდა თქვა კიდევ. აი დღეს ვარ მაქსიმალურად ობიექტური. ნახევარფინალში იყო ისეთი შემთხვევები, რომ ერთი ქულა მაინც ჩემი აზრით ყველა კონკურსანტს მოუმატე, მაგრამ დღეს ფინალია. როგორც თქვენ არ გებადიებათ შეშლა, ისე არ გებადიება ჩვენ. ამიტომ შენი დაკლებული ქულა სხვა კონკურსანტისთვის მომატებული ქულა, ამიტომ ვარ მაქსიმალურად ობიექტური და წერი მქულებს, რასაც ფიქრობ. ძალიან კარგი გოგო ხარ, წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა ალექსანდრე. გისმენთ? ანი ძალიან კარგი გოგოა და ძალიან მაგარი მომღერალია. დარწმუნებული ვარ, ბევრი ცნობილი პროექტი ინატრევდა ასეთ მომღერალს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით წინა გამოსვლები მისი როგორი კარგი იყო. წინაზე ფეხზე ვიდექით და 10-იანებს წერდით, ისეთი მაგრად იმღერა და დღეს უბრალოდ 7-იანი რომ დამეწერ ამისთვის და 8-იანი, მე თვითონ გამიტყდებოდა ამის. ამიტომ მე შენ წარმატებას გისურვებ, ძალიან მაგარი გოგო ხარ და ბევრი ანი მარ მოგცათ საშუალება რომ 7-იანი და 8-იანი დაგეწერათ. და თქვენმა ობიექტურობამ რა თქმა უნდა მახო. გისმენთ? შენ ძალიან გიყვარს ანის ფალსეტები და ამ სიმღერაში ისე იყო. სემსმიტის სიმღერაში. ძალიან მიყვარს და ძალიან კარგად იყო შესრულებული ეს სიმღერა ანი. გილოცავ ჩემო საყვარელო, ძალიან მაგარი გოგო ხარ. ძალიან მაგარი ოჯახის შვილი და ძალიან მაგარი მომღერალი ხარ, მე დაგითხრა. არ ვიცი, დღეს მე მომიწევს გამოცხადება გამარჯვებულის. აი, ჩემთვის ამ სამიდან არ აქვს მნიშვნელობა, ვის გადავცემ ახალი თაობის პირველი სეზონის ტიტულს. თქვენ სამივე ხართ გამარჯვებულები და ქუხარი აპლოდისმენტები სამივეს. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გია, თქვენს კომენტარსაც მოვისმენთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ მე თანა მონაწილე ვარ აი ამ შესანიშნავის აღამოსი და ძალიან დიდ საქმეს აკეთებს და მოკლედ ანი მინდა მოგილოცო, რომ ასეთი კარგი ხარ. ძალიან დიდი მადლობა. სცენიდან გავაცილოთ ანი მერაბიშვილი. პირველი სკოლა. და ახლა უკვე ერთი ნომრით წინ გადავიწიოთ და სავარაუდოდ მეორე სკოლაში ლედი ახლა ჩვენი პროექტის დასკვნითი ეტაპი ნელ-ნელა დასახლდება და დღეისათვის მონაწილე გიორგი ხაშველაშვილი ემზადება ჩვენ სახლთან. არაჩვეულებრივი ბიჭუნა, ძალიან ნიჭიერი და ძალიან ძლიერი მომღერალი. ისეთ მაგარ სიმღერებს გიმღერებთ ახლა რომ დარბაზში ანთებს ნამდვილ ცეცხლს. გთხოვთ შეეგებოთ. გიორგის გულშემატკივრები! მოკლედ ჩვენ ვიმყოფებით სუპერმარკეტში დონე. აღსანიშნავია და მინდა დიდი მადლობა გადაუხადო მის ხელმძღვანელს ბატონ გიორგი ნადირაშვილს, იმიტომ რომ ეს სპონსორი ასე ვთქვათ ძალიან
გვემეგობრება საკმაოდ აქტიურად თანამშრომლობს ჩვენთან და მისი ინიციატივით გახდა ჩვენი სპონსორი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ გონია რომ არა მხოლოდ ასე ვთქვათ ორგანიზაციები რომლებიც ამ კუთხით მუშაობენ არამედ ბიზნესის კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა საკმაოდ მნიშვნელოვანია და ამ სუპერმარკეტს საკმაოდ მაღალი აქვს ეს სოციალური პასუხისმგებლობა იმიტომ რომ ზრუნავენ ისეთ არაჩვეულებრივ თაობაზე როგორც არის ახალი თაობა და ჩემი აზრით ბატონი გიორგი და ზოგადად ეს სუპერმარკეტი არის მაგალითი ძალიან ბევრი ბიზნესისთვის. ახლა მოკლედ გამოვიპარეთ რეპეტიციიდან წამოყვანილი თავს ახალი თავის ფინალისტები და გვინდა რომ რაღაც პატარ-პატარა სასუსტავოები ავარჩიოთ და გამომდინარე მაღაზიის დავაფერონებიდან და გამომდინარე იქიდან რომ საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასებია, შეგვიძლია საკმაოდ ბევრი რაღაცა ავარჩიოთ, მე მგონი, მეგობრებო, ხო? ესე იგი, პირველ რიგში მე მგონი ლიკასთვის კაკაო უნდა ვიყოთ. მოკლედ შემოგვერთა მარიამი, რომელიც დაგვეხმარება რაღაცაღაცების არჩევაში. მარიამ მოკლედ ძალიან გვყავს კბილეულობა, როგორც ვიგებთ და რა შეგვიძლია შემოგწოზე ლიკას უფას კაკაო ნესვიკები. აბა გაგვიძახეთ ნესვიკებისკენ და გვაჩვენე. შენ თუ გიყვარს ეს ნესვიკები. გირჩევა შევიწყოთ. სამივით ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თანამშრომლობისთვის და ორი სიტყვით ვითხრათ, რა არის თქვენთვის ახალი თაობა, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი თანამშრომლობა. ჩვენთვის ახალი თაობა დიდი წარმატება არის, ჩემთვის ძალიან ახალი თაობა იყო, ძალიანში გოთ, ახალი პროექტები, ესეთ პროექტი დაინდება ასპექტში და დიდი მიღწევა არის, ძალიან ძალიანში გოთ ამას. რა ვიცი, ჩვენ გვერდით ავართ ყველანაირად მოსურობაშიც და სულ იარმეში გაუძ ბავშვებთანაც გვეჩიული ვარ. ვისაც გადაჭიდება ამაჩენი გაჭიდება თქვითხარით და თქვენ ძალიან დიდი მადლობა. მინდა აღნიშნო და ჩვენს მაყურებელს ვთქვა რომ სუპერმარკეტი დონე ძალიან აქტიურად მიჭერს მხარს და ძალიან ბევრი პროდუქტი გამარაგებს. ისაც მადლობა მინდა გითხრათ. საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანია და საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასები, ისე რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შემოვიდეს და შეიძლება საკმაოდ ბევრი დასახელების პროდუქტი. დიდი მადლობა თქვენ კიდევ თანამშრომლობისთვის და სპონსორობისთვის. გიორგი ხაშმელაშვილი. It's Roger, don't come back no more. No, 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 no. It's Roger, don't come back no more. What a saying, Roger, don't come back no more. No, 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 no. It's Roger, don't come back no more. Oh, mama, no, mama, no, treat me so mean. You're mean, it's all woman I ever seen. I guess if you said so, I had to pick my thing and go. That's right, it road, Jack. Don't come back no more, no more, no more, no more. It road, Jack. Don't come back no more. What a sign, road, Jack. Don't come back no more, no more, no more, no more. It road, Jack. Don't come back no more. And so I had to pick my thing and go. That's right, it's road, Jack. Don't come back no more, no more, no more, no more. It's road, Jack. Don't come back no more. What a saying, road, Jack. Don't come back no more, no more, no more, no more. It's road, Jack. Don't come back no more. Алло, алло. Гесмит чеми Георги Хашмелашвили! Саоцари адамин, როგორი მუხტი შემოიტანა და როგორი საფინალე hit the road, Jake. Да, велодеби ჯიურის ქულებს. Машасе!
რა თქმა უნდა 10 10 9 10 10 9 და ათი! დიდი მადლობა და ახლა მოვისმენთ თქვენს კომენტარებს. ქალბატონო ლეილა, გთხოვთ? გიჟდები ამ ბავშვზე. აი, მე მგონი მივხვდით, რომ დარბას ნამდვილად ჭირდება ესეთი მუხტი. ძალიან მიყვარს გიორგი და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი გამოამჟღავნა თავისი არამარტო სიმღერის ნიჭი, თავისი ესეთი არტისტული მონაცემები. გიო, მიყვარხარ ძალიან. დიდი მადლობა. თამარ, გისმენთ? გიო, მეც ძალიან მიყვარხარ. მიუხედავად ქულას, ჩემთვის ამ მომენტში არ აქვს არანაირი მნიშვნელობა და არ ჩემთვის არ უნდა ქონდეს. ძალიან საყვარელი ადამიანი ხარ, გრძნობ იმას, რასაც აკეთებ. მთავარი ამ ალბათ ცხოვრებაში არის პოზიტივი და დამოკიდებულება, რომელიც შენ სავსებით ესე სრულია იმგავს. ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. დიდი მადლობა. ოთო, გისმენთ? ძალიან კარგი ბიჭი ხარ. თავიდან მინდოდა შემომეტანა ცოტა ექსტრემი და რუიანისკენ გავიძე, არ გეგონოს რომ რუიანის დაწერას ვაპირებდი. შენთვის დამსახურებულად ეს დიდი ნიჭი არის, რომ დარბაზის ასე აყოლიება შეგიძლია. და ძალიან კარგი ბიჭი ხარ და წარმატებას გისურვებ. არც ერთი კონკურსანტისთვის არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. დღევანდელ ქულებს თქვენ მეგობრები ხართ, ეს იცოდეთ და ფინალში ყოფნა არის გამარჯვება. წარმატებები. ძალიან დიდი მადლობა. დარბაზი ინგრევა, სცენიდან ვაცილებთ გიორგი ხაშმელაშვილი. და ახლა კი ლედის მინდა ვთხოვო ყველა კონკურსანტთან, ყველა ფინალისტთან და მენტორებთან ერთად შემოგვიერთდეს სცენაზე და შევეგებოთ ახალი თაობის ფინალისტები და კონკურსანტები. ანი, ლიკა, გიორგი, ფინალისტები, რომელთაგანაც ერთი გამარჯვებული გახდება და მენტორებს თხოვთ ნანა ქიბროწაშვილი და ნინო ჭიღიტაშვილი. ამ სამი არაჩვეულებრივი ადამიანიდან დღეს მხოლოდ ერთი გახდება ახალი თაობის გამარჯვებული და წაიღებს ტიტულს სახლში, სკოლაში, გულშემატკივრებში და ასე შემდეგ. იქამდე კი მინდა ვნახოთ ვიდეო, რომელიც ჩავწერეთ მენტორებთან, პროექტის წამყვანი მე და გენერალურ პროდიუსერთან მალხაზ მელქუაშვილთან. ასე თქვათ, ესეთ შემაჯამებელი ვიდეოა. მოვედით უკვე ფინალამდე და ძალიან მინდა რომ გამიშვოთ ის 8 კვირა, საიდან დავიწყებ და სადამდე მოვედით, ისე რომ რთული კვირა მინდა გითხრათ. ჩემთვის ძალიან რთული და ვფიქრობ რომ ყველა თვითონ ჩვენ გარჩვით, რომ ყველა ერთი დოზით ვიყავით ჩართულები ამ პროექტში. არ ვიცი, შეიძლება მე არ მომეც საშუალება სცენაზე იმდენი ხანი დგომის და იმდენი მადლობების გადახდის, რაც შეიძლება, რაც მინდა რომ გადაგიხადოთ მადლობა ყველას. კახისგან დავიწყებ, წამყვანისგან და ლედი არ აქვს დღეს სამწუხაროდ და კახი და ლედის უდიდესი მადლობა აი ამ ყველაფერთვის. ამ თანადგომით თქვენ არამარტო წამყვანები ხართ ამ პროექტის და განსაკუთრებით ალბათ არ მიწყეს ლედი, განსაკუთრებით კახი და თქვენს და მეთანხმებით, რომ აი თითოეული დეტალი რომ ითქვიან ერთად გავდიოდით, იმიტომ რომ მე შემიბაჭდი ხარ ძალიან ისე ჩამოყალიბებულ მოაზროვნე და კარგი ხედვების მქონე ადამიანად და ამიტომ ფაქტობრივად თუ რამე ნაბიჯს გავდი შეთე კონსულტაციების შემდეგ და ამას ამის არ მოხდენია და აუცილებლად საჯაროდ მიგვიწყდება ეს. დიდი მადლობა მიგვიწყდება ამ პროექტის აღმოჩენა. რა თქმა უნდა, ნუ კახი ხო, ნუ ზოგისთვის აღმოჩენა, ზოგისთვის უკვე აღმოჩენა. და მადლობა მინდა უთხრა მენტორებს. ნინო, არ ვიცი, აი გეუბნებოდი ადრეს და ეხლაც რა, აი მიუხედავად ჩემი გადატვირთული გრაფიკისა, მაინც ახერხებდი და ჩვენს გვერდით იყავი პროექტის განმავლობაში, არც ერთი რეფლექსია არ ჩაგიგდია. მიუხედავად იმისა, რომ პედაგოგი ყავს ნონა ობოლაშვილი, არაჩვეულებრივი ძალიან დიდი ბატონო ნონა ობოლაშვილს, ანუ იმიტომ მიდოდა პედაგოგი უფრო, რომ მეთქი მოცილები არ არიან და დაეხმარ
ემყარება პედაგოგი, მაგრამ არც ერთი რეპეტიცია, არც ერთი მენტორის გარეშე არ ჩატარებულა და ამისთვის დიდ მადლობას გიხდით ნანა. დიდი მადლობა მითხრა ასევე მარინა ქისტაურს იმ ექვსი კვირის რომელიც ჩვენთან იდგა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მარინას და ქალბატონ ლუიზას. ყველა მოწვევას თომას ვინც ამ პროექტის განმავლობაში გამოკვდებით და აი არ შეიძლება განსაკუთრებულად არ გავაკეთოთ რომელიც არამარტო გახსნაზე იყო ჩვენს გუნდის ამ პროექტის პირველ ლაივზე არამედ მთელი ამ პროექტის განმავლობაში მუდმივი კონტაქტი იყო და გვირეკავდა და გვეუბნებოდა რომ აბა რა ხდება, აბა როგორ მიდის, აბა ვინმე ხარ ჩირდება ჩემთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან დიდი სიყვარული ბატონო გია თქვენ ყველა თითოეული ჩვენგანისგან ალბათ დამეთანხმებით. რა ვიცი, თქვენი აზრისი და მოვისმინო, აი თქვენი ემოციები აი ამ რო აკვირასთან დაკავშირებით. ჩემ ემოციებზე ვიტყოდო. რაღაც დოზით მქონდა გააზრებული, რომ ძალიან სერიოზულ საქმეს მიჭიდებოდით, მაგრამ თუ ესეთი ამდენად ძალიან საპასუხისმგებლო იქნებოდა, ვერ წარმოვიდგენდი. ძალიან გამიმართლა, რომ ამ პროექტში მოხვდი და უდიდესი მადლობა მინდა გადავხატოთ ამ პროექტის სულის ჩამდგმელს, ბატონ ალხაზურ მელქუაშვილს. და მართლა ვერ მოვიტმედი, რომ ეს ამ პროექტს ახმეტაში ისე ჩაელო, რომ მე აქ ჩართული არ ყოფილიყავი. ნამდვილად შორიდან გული არაფერს არ ვიტყოდი, მაგრამ ნამდვილად მე ძალიან დავწდებოდა ამაზე. ბავშვებზეც მინდა ვთქვა, რომ საოცარი ბავშვები მოვიდნენ და პირველ რიგში არიან გამარჯვებულები ეს ბავშვები, ყველა მცხრავი, იმიტომ რომ პირველი იყო და არ შეეშინდათ ამ რაღაც განსხვავების. ეს პროექტი არ იყო მონოტონური, ესე ვიტყვი, იყო მზარდი, განვითარებადი და ძალიან გაიზარდნენ ბავშვები და გაიზარდნენ შეეჩვენეს სცენას, მაყურებელს და თვითონაც აღნიშნავენ ხოლმე და ამას ალბათ ჩვენც ვამჩნევთ. ვახო მინდა დავამატო, აი ნონა ობოლაშვილს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხატოთ, ეხლა და გამოვკვეთე ისე და ეხლა მინდა თქვა, რომ აი ნონამ გასწია, აი სრული აბსოლუტურს მუშაობით. არა ადამიანური შრომა, როდის იწყებოდა ნონა ობოლაშვილის სამუშაო საათი და როდის მთავრდებოდა თვითონაც ვერიგებდა და ჩვენც ვერ. ეხლა გველოდება რეპეტიცია აქ. და აი ძალიან დიდი მადლობა ნონა, გიყვარხარ სხვა ყველაზე. კახი შეერას გიყვარხარ. მე პირველ რიგში ძალიან ბედნიერი ვიყავ იმით რომ დამირეკე, იმით რომ ზოგადად ბოლო დროს მქონდა ხოლმე ახმეტის დანაკლისი, იმით რომ ისე ხშირად ვერ ჩამოვდიოდი ახმეტაში და სულ მინდოდა რომ რაღაცნაირად უფრო მეტი კავშირი და კომუნიკაცია მქონდა და ახმეტასთან. ძალიან გამიხარდა რომ დამირეკე და ჩემი აზრით მადლობების გადახდამა დავიწყოთ შენგან, იმით რომ ახმეტა რომ გამოცოცხდა ახმეტაში რაღაც ხდება და თავისუფლად შემიძლია რომ თელი საქართველო ახმეტას ლაპარაკოს, ამის ყველაფერი არის შენი ბრუნოები ეს ყველაფერი და ძალიან დიდი მადლობა შენ, აი არამარტო როგორც ჩართული ადამიანი, არამედ როგორც რიგითი ახმეტები გეუბნები მადლობას, იმიტომ რომ აი რაღაცა ახმეტა ძალიან ძალიან რესპუბლიკის მასშტაბით გამოვიდა სააშკარაოზე და ასევე შენი დამსახურება ისიც, რომ ხმის მიცემის ახალ ფორმაზე რაც გადავედით, პატარა რუკა მაქვს, სადაც მიჩვენებს მონიშნულად საიდან მისცეს. და აი შემდეგ შემიძლია განახოთ კიდეც, რომ მთელი მსოფლიოდან, აი ევროპა, ამერიკა, ეს წერტილები მონიშნულია, იმიტომ რომ მთელი მსოფლიოდან აძლევენ ხმას კონკურსანტებს. კონკურსანტებზე უნდა თქვა აუცილებლად კიდევ ის, რომ ძალიან ბევრი სტერეოტიპი დაანგრიეს ამ ბავშვებმა. ერთი მთავარი რაც არის ჩემთვის და რაც ყველაზე დიდი აღმოჩენა იყო, აი განსაკუთრებით მაშინ შევამჩნიე, როდესაც ფინალისტის პრომოს რო ამონტაჟებდი, ნახავდა კიდეც მაყურებელი გამარჯვებულს რო აცხადებ, აი თუ დააკვირდებით და გადაახდოთ, ვთქვათ რომ ვამობ ერთ კონკურსს, დანარჩენები ხტუნაობას იწყებენ სიხარულისგან, იმიტომ რომ ერთმანეთის წარმატება უხარიათ, ძალიან გულია მიჭუხდა თან ბოლო პრომო იყო რასაც ამონტაჟებდი და აი ეს რო ნახე, ძალიან გულია მიჭუხდა, მაგაზე ბავშვები ერთმანეთს როგორ
ის ორგანიზება, რასაც ხდება, ყველაფერია, ის კულისებს მიღმა მდგარი ხალხის,
დიდი აღნიშნა გიორგი ფილაშვილს, ირმა შათირიშვილს, ასევე ნონაო ბოლაშვილს, პედაგოგები, ის გუნდი, რომელიც შეიქრა, ეს არის რაღაცა სასწაული, სწორედ აი ეს მასშტაბების და ეს ყველაფერი, ეს რადიოგულობის იდეა და შეიძლება უკეთ სწორად გათვლილი გუნდის ხოლმე სათითაო და არ ჩამოთვალე, მაგრამ ბევრისთვის მოქვს მადლობა სათითმეტი. რა თქმა უნდა, კულტურის ცენტრი ჩამოთვლილი ეს არის. რა თქმა უნდა, ასე რომ და კიდევ მინდა აუცილებლად ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადავუხადოთ ჩემს თვითონ გულშემატკივარს, რომელსაც ყოველ წუთის ყოველ ნაპირზეც ვთქვა განსაკუთრებით იმ ხალხს, რომლებიც შესაძლოა არც მოვიდნენ ღონისძიებაზე, მაგრამ ჩემი კონკურსების დასახმარებლად ყიდულობენ მაცახელზე ბილეთებს, აძლევენ ხმას და ზუსტად ჩემმა გულშემატკივარმა ეს ზუსტად ვიცი მოგვიყვანა ფინალამდე. მართლა მიამაყება ის, რომ ორი ბავშვი დგება ფინალში, ეს რაღაც მე თვითონ ვაგაკურებული ამით და რა თქმა უნდა ყველა თითოეული პროექტის წარმომადგენლის დახმარებით და რა თქმა უნდა ხალხში გრომით მივახციე ფინალამდე. ძალიან დიდი მადლობა და მინდა შემისყრი როგორც პროექტის ავტორს და პროდიუსერს, მინდა აი ჩემს აკეთი კიდე რომ შეხედავ მენტორები ამათ მიულოცო ფინალში გოლმა და გისურვო წარმატებები, აი არ ვიცი მართლა ადრე ვფიდე ხაც ვიძახი შემთვის ამ სამი კონკურსამდე რომელიც გვიდგას ფინალში არც ერთ ტიტულის გადაცემა არ იქნება ჩემთვის ნაკლებად გასახარი და ვიდმეზე მეტად გასახარი. სამივეს ერთნაირი სიხარულით გადავცემ ამ ტიტულს და მაგასწორებს სამადლო გაყოფილი. ხო, აი ეს ერთნაირი მართლა აი ძალიან ისე ვარ და პრიუს ამას კიდე განსაკუთრებით ამ სამ კონკურსამდეც იმით რომ კონდა შეხოდა სკოლებთან, სკოლებს და ხელმძღვანელობას, სკოლის ხელმძღვანელებს, იმით რომ ბევრი მუნიციპალიტეტი ვიცი, სადაც აი თუნდაც რესურს ცენტრიდან დაწყებული, სადაც რესურს ცენტრის ხელმძღვანელები მოსწავლეებს არ აძლევენ გასახსნას. ანუ სკოლის იქით არ არსებობს არაფერი, იმიტომ რომ მაქვს შეხება და მართლა არის ესეთი რესურს ცენტრები. აი რესურს ცენტრი, სკოლებს მეორე სკოლა, პირველი სკოლა, ალმის ქვემო ალდის საჯარო სკოლა ხელმძღვანელობას მასწავლებელი 4 5 სკოლა იყო ჩართული კისტაურის სკოლას. ძალიან დიდი მადლობა ახმეტის პირველ საჯარო სკოლას, დიდი მადლობა მეორე საჯარო სკოლას, უმნიშვნელო მადლობა ზემო და ქვემო ალვანი ორივე სკოლის სკოლას და ძალიან დიდი მადლობა და არ ვიცი ძალიან ბევრი მადლობები გვაქვს საქართველოს რო არა თქვენი თანადგომა, რომ არა ამ ადამიანების თანადგომა და კიდევ დანარჩენი მენტორის რომელიც არ ხოსა წამყვანი არ ვიცი ყველა საერთოდ ვერ ჩამოძრეთ. Добро, ухрмеси მადლობა ამ ყველაფრისთვის. დიდი მადლობა რომ მე მედექი გვერდში ყველანი და ეს პროექტი მიმაყვანინეთ ბოლომდე. ამისთვის ყველა გულშემატკივარს, ყველა დარბაზში მჯდომ ადამიანს და აი ვინც პატარა წვლილიც კი შეიტანა, აი თუნდაც ერთი ბანერი აქედან აქეთ გადადო. აი ამ ადამიანებს ყველა ძალიან დიდი მადლობა. ნახოთ, ვინ გახდება გამარჯვებული. წარმატებებს უსურვებთ აუცილებლად, ველოდებით. გამარჯვებულის გამოცხადებას არანაკლები ხელვა მექნება ალბათ იქ რომ ვიდგები და ღირსეულია, ნამდვილად ღირსეულია სამი კონკურსანტი და მე უსურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა და ნახოთ, იქნებ მეორე სეზონის მალე დაიწყოს. მაშასე ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ უშუალოდ დაჯილდოვების ცერემონიალზე და პირველი გვინდა მოვიწვიოთ ტექნიკის აქსესუარების მაღაზიის Accessory Space-ის ფლობელი და დამფუძნებელი გიორგი მამუჩარაშვილი. გიორგი, დიდი მადლობა სპონსორობისთვის და გაგვიმხილეთ თქვენი ფავორიტები, ვის გადასცემთ და რა პრიზები გადაეცემათ. მოგესალმებით. გადავწყვიტე მეორე და მესამე ადგილზე გასული მონაწილეებისათვის დავაწესო საკმაოდ თემატური პრიზი. ბოდიში გიხდით. მეორე და მესამე ადგილზე გასულ მონაწილეებს გადაეცემათ ახალი ქართული ბრენდის, რომელიც მზადების პროცესშია და უკვე დასასრულს უახლოვდება, ხის ბლუთუს ყურსასმენი და ეკოლოგიურად სუფთა მასალისგან დამზადებული ბამბუკის ყურსასმენი. გარდა ამისა, თანამედროვე ახალგაზრდული Acer-ის ბრენდის ფერადი ფიტნეს საათები. და ვფიქრობ, რომ უფრო მეტ სიმერს მისცემთ ეს ახალგაზრდობას და დაპირებისამებრ, როდის გიხდით, აუცილებლად ვითანამშრომლებთ ახმეტის კულტურის ცენტრთან და სამომავლო პროექტებთან დაკავშირებით ასევე ვიქნებით თქვენი სპონსორი. მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.
ახლა კი მინდა სუპერმარკეტების ქსელის ორი ნაბიჯის წარმომადგენელი მოვიხმო. თუ შეიძლება ანი მოდი ჩვენთან გისმენთ. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო მანხაზ მელქუაშვილს ასეთი კარგი პროექტის შექმნისთვის. ორი ნაბიჯის სპონსორი გახდა ანი მერაბიშვილი. ასლარიანი ვაუჩერი გადაეცემა მას. გილოცოთ ანი. მადლობა. მაშასე ორი ნაბიჯის რჩეული გახდა ანი მერაბიშვილი და ახლა გვინდა მოვიწვიოთ. ახლა გვინდა მოვიწვიოთ სცენაზე კომპანია ორიფლეიმის ახმეტის ოფისის წარმომადგენელი ქალბატონი მაია. როგორც ყოველთვის არასდროს არ მოდის ქალბატონი ხელსარიელი. დახუნძლული ქალბატონი მაია ჭინჭარაული. მოგესალმები ახმეტა. მოგესალმები კახეთო, მიყვარხართ გულით, გენაცვალეთ. ძალიან ვღელავ. მადლობა ღმერთს, რომ წარმატებით ჩათავდა, დასასრულს მიუახლოვდა ჩვენი პროექტი. ორიფლეიმი ისე სილამაზის სამსახურშია, ისე ქველმოქმედია. ორიფლეიმი დღეს აჯილდოებს მესამე საპრიზო ადგილს და გულწრფელად მინდა მოვეფერო ორ არაჩვეულებრივ ახალგაზდას, რომელნიც უანგაროდ ედგნენ გვერდით ამ პროექტს, რომელნიც არიან ახმეტაში დაბადებულები, აგაზდილები, ახმეტის ჰაერიაქტ, ნასუნთქი და ახმეტამ გამოზარდა. ვაჯილდოვებ კახის და ლედის, რომელნიც უანგაროდ ემსახურებოდნენ ამ პროექტს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. და ასევე მესამე ადგილზე გასული კონკურსანტი დაჯილდოვდება ორიფლეიმისგან. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მაია. ეს ვისია? ეს ჩემი ხოს. მადლობა. დიდი მადლობა ორიფლეიმს. ახლა კი გვინდა სცენაზე მოვიწვიოთ სუპერმარკეტი დონეს წარმომადგენელი. მოგესალმებით. გისმენთ? გამარჯობათ. მარკეტი დონე აჯილდოვებს გიორგი ხაშმელაშვილს, ასევე აჯილდოვებს ანი მერაბიშვილს, გავანაწილეთ. აჯილდოვებს ასევე ქისაურ ზარმაროგელს, შაშიაშვილს, ხო? თქვენ თუ არა? არა, თქვენი მოდიშით. ნინო მეზრიშვილს ამოვირჩიეთ თქვენი. ეს არის და ყავს ერთი კიდე დაგვჭა, სამი და მეოთხე დაგვჭა კიდე ბაბუნაშვილი. ნანუკა ბაბუნაშვილს. ოთხი რჩეული ყავს, გავანაწილეთ ასე უნდა. დაგვეჯილდოებინა ორი, მაგრამ გავანაწილეთ, დავამატეთ კაროჩე ჩვენ და გავზარდეთ, დავაჯილდოვეთ ოთხი ადამიანი. დიდი მადლობა დონეს წარმომადგენელს. ძალიან დიდი მადლობა პარტნიორობისთვისა და სპონსორობისთვის. უღრმესი მადლობა. ახლა კი სცენაზე მინდა მოვიწვიო ქალბატონი ლეილა ლეგაშვილი, კახეთის გუბერნიის წარმომადგენელი. სხვა ძალიან ბევრი რეგალია კიდე შეგვიძლია ჩამოთვალოთ. ქალბატონი პოეტი, მუსიკოსი, ღირსების ორდენის კავალერი და საოცარი ადამიანი. მოგესალმებით, ჩემო საყვარელო ახმეტელებო. მე მოგესალმეთ როგორც ჟიურის წევრი, მაგრამ მოგიტანეთ გულთბილი მილოცვა და სალამი კახეთის მხარის რწმუნებულის ბატონ ირაკლი ქადაგიშვილის. სამწუხაროდ ბატონ ირაკლი ვერ მობრძანდა, მაგრამ დღეს თქვენთან არის მისი მოადგილე ბატონი პლატონ კალმახელიძე, რომელიც უკვე მეორე ლაივს ესწრება გეფერებად და ჩვენ ხშირად საუბრობთ, რომ აღფრთოვანებულია ამ პროექტით. და ზოგადად პროექტის სახელით დიდი მადლობა კახეთის გუბერნიას. ჩვენ პირდაპირ გამოვაცხადებთ ჩვენ რჩეულს კახეთის მხარეში, სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციის რჩეული არის და გადავცემთ სიგელს და არა მარტო
გიორგი ხაშმელაშვილს. კახეთის გუბერნიის რჩეული გიორგი ხაშმელაშვილი. და გიორგის გადავცემთ საყვარელ ტელეფონს. ბრავო! დიდი მადლობა. დიახს. კიდევ ერთხელ გუბერნიის რჩეული გიორგი ხაშველაშვილი. დიდი მადლობა. ახლა კი მინდა სცენაზე ვთხოვო ახმეტის მუნიციპალიტეტის მერის მოადგილეს ბატონ ზაზა მიგრიაულს. და ასევე განსაკუთრებული მადლობა ახმეტის მერიას გვერდში დგომისთვის. საოცარ მხარდაჭერას გვზომდით მთელი ამ დროის განმავლობაში და დიდი მადლობა თქვენ. ასევე ბატონ იოსებ ქარუმაშვილს ძალიან დიდი მადლობა და ბატონ ზაზას დიდი მადლობა. ძვირფასო საზოგადოებო, ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით. მე უზომოდ ბედნიერი ვარ, რომ ახმეტის სცენაზე განხორციელდა მუსიკალური პროექტი, რომელიც ორი თვის განმავლობაში უდიდეს სიამოვნებას გვანიჭებდა თითოეულ ჩვენთაგანს. მე მინდა უზომოდ დიდი მადლობა მოუხადო ამ პროექტის შემქმნელს, ბატონ მალხაზ მელქუაშვილს. მინდა უდიდესი მადლობა გადაუხადო ახმეტის მუნიციპალიტეტის მერს ბატონ იოსებ ქარუმაშვილს. მე მინდა თითოეულ თქვენთაგანს მოგიხადოთ მადლობა, იმიტომ რომ ახმედა გამხიარულდა და თქვენ ჩვენ გვერდით ხართ. გარდა ამისა მინდა რომ პროექტი კიდევ გრძელდება, ალბათ შემოდგომაზე ახალი საფუძველი ჩაიყრება მეორე ტურს. აუცილებლად. და ახმეტის მუნიციპალიტეტის მერია აჯილდოებს შემოქმედებით ჯგუფს და მინდა რომ განმოგცე ეს სიგელი. გარდა ამისა სიგელი გადაეცემა ყველა მონაწილეს, რომელმაც ამ პროექტში მიიღო მონაწილეობა. და კიდევ ერთი საჩუქარი, ჩვენ არ გვინდოდა რომ ინვეს გული დაწყვეტიყო და ამ მონაწილეებთან ყველა თავისი მენტორებთან ერთად მიემგზავრებიან ქობულეთში ზღვაზე 5 დღით. დიდი მადლობა თქვენ, მადლობა ახმეტას და მიყვარხართ მაგრად. ძალიან ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი პრიზისთვის და სიურპრიზისთვის. და ახლა მინდა სცენაზე ვთხოვო ბატონ გია ჯაჯანიძეს. და თანდათან უკვე უახლოვდებით გამარჯვებულის გამოცხადებას, იმიტომ რომ ბატონი გია კიდევ ერთხელ დაგვიდასტურებს თუ რა კავშირში იქნება ის და მისი შოუ გამარჯვებულთან. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გია გვერდში დგომისთვის დასაწყისიდან დასასრულამდე. დიდი მადლობა თქვენ, რომ აი ესეთი შოუ წარმოადგენთ. ამხელა საჩუქარი გაუკეთეთ ახალგაზრდებს. ეს არის როგორ იქმნება ისტორია ახმეტაში და ძალიან მაგრები ხართ ყველანი. მოკლედ, მე არ ვიცი როგორ შეჯამდება ქულები. სამი მშვენიერი ნიჭიერი ახალგაზრდა აქედან ერთ-ერთი გამარჯვებული მონაწილეობას მიიღებს ჩემს გადაცემაში სხვა რაკურსში. და ერთი რამე გადაცემაში სანამ მოვა, მე პირობა მომცა და ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ერთ-ერთი დიზაინერი ჩააცმევს და შეუკერავს გადაცემისთვის კაბას. ეს არის ქალბატონი ინგა შარვაძე. ინგა შარვაძე. გიორგი გამარჯვა, შარვალს შეუკერავს დიდი ალბათო. ხო. აუცილებლად, თუ გიორგი გამარჯვებს, გიორგი შარვალს შეუკერავს. და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო თქვენს მუნიციპალიტეტს, მერიას. არ ვიცი, იმდენად მოხარული, მოხიბლული და გახარებული ვარ, რომ აი სიტყვები არ მყოფდის და მეგიხდით მადლობას თქვენ ყველას და რა თქმა უნდა გუბერნიას, იმიტომ რომ ძალიან დიდი წვლილი მიგიწვით. მოკლედ, ძალიან მიხარია, რომ
გამარჯვებული იქნება სხვა რაკურში და ამას ნახავს მთელი საქართველო და არა მარტო საქართველო. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი გამარჯვებულისთვის ეს უკვე ძალიან დიდი ტრამპლინია თქვენს გადაცემაში მონაწილეობა. უღრმესი მადლობა თქვენ. და ახლა ლედი შეგვიძლია უკვე წინ გადავინაცლოთ ჩვენ. იძაბება სიტუაცია. მინდა ვთხოვო მენტორებს და კონკურსანტებს, რომ დაგვიმშვენონ გვერდი. და სცენაზე მინდა ვთხოვო პროექტის გენერალურ პროდიუსერს მალხაზ მელქუაშვილს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მეგობრებო. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ ყველაფრისთვის. იმ 9-ჯერ გადავსებული დარბაზისთვის, რომელსაც ახლა უყურებთ. დიდი მადლობა არ მინდა რომ ვინმე გამომჩეს და ალბათ მე შევკრავ ერთად აზრს დავალაგებ და წინასწარ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო. წინასწარ კი არა, უკვე დამთავრდა და ბოლოს გუბერნიას ბატონ პლატონ კალმახელიძეს უდიდესი მადლობა, მეორედ გზანდება ჩვენთან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მთლიანად გუბერნიას. დიდი მადლობა მერიას. აი ვიცი რომ გეჩქარებათ, კონკურსანტებს მეწოდებიან, თორემ ძალიან ბევრი რამის თქვა მინდოდა. მე ერთი მიზნისთვის გავაკეთე ეს პროექტი, რომ აი ესეთი გაერთიანებულები ყოფილიყავით ყველა. მე გამაკეთებინა ერთმა მიზანმა, რომ ჩვენ ვიდგეთ ერთად ამ სცენაზე. არა, ამას მნიშვნელობა ვინ გამარჯვებს, მომეც ეგ. ეხლავე იქამდე სანამ გამარჯვებულის ვინაობას გავიგებ, ტელეკომპანია თანამგზავრს, რომელსაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი, დააწესა პრიზი და გამარჯვებულს კიდევ ერთ სიმღერას ჩაუწერს ტელეკომპანია თანამგზავრი და გამარჯვებულს უკვე ორი ჩაწერილი სიმღერა ექნება, ხოლო ვინ არის გამარჯვებული წერია ამ კონვერტში, რომელსაც გადავცემ მახოს და ჩვენ ერთად გამოვაცხადებთ გამარჯვებულს. გაუწელით დიდი მადლობა ქალბატონო ლელა. უღრმესი მადლობა ოთო კვალიაშვილი, შემოგევლე ალექსანდრე, ძალიან დიდი მადლობა ნინო, ნანა და ყველა ჟიური. აი არ მინდა ვინმე გამომჩეს, მე მაპატია დიდი ბოდიში. დიდი მადლობა ყველაფრისთვის, რომ იდექით ჩემს გვერდით. სრულიად უანგაროთ. არა, დაიცვა. არ ვიცი ვინ არის. ვიცი, მაგრამ გაგიხსნი. 1 2 და 3. და ახალი თაობის გამარჯვებულია 1 2 და 3 ანიმე რაბიშვილი. ბრავო ანიმე რაბიშვილი, ახალი თაობის პირველი სეზონის გამარჯვებული. ანი გამოუშვით ჩვენთან. ანი გამოუშვით ხალხო, რა შვები. ანიმე რაბიშვილი, ერთი წამი გამოუშვით. საოცარი ადამიანი, საოცარი მომღერალი. ანიმე რაბიშვილი, ახალი თაობის პირველი სეზონის გამარჯვებული. ასევე მინდა ტელემაყურებელსა დარბას ვუთხრა, რომ მეორე ადგილი დაიკავა ლიკა ახალბედაშვილმა, ხოლო მესამე ადგილზეა გიორგი ხაშმელაშვილი. მაშა ასეთი იყო ახალი თაობა, ასეთი იყო ახალი თაობის პირველი სეზონის დასასრული და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შევხვდებით მომდევნო სეზონზე. ვემშვიდობებით მაყურებელს, ვემშვიდობებით ტელემაყურებელს ტელეკომპანია თანამგზავრის ეთერში. მომავალ შეხვედრამდე.